მაინც თუ გახსენდებათ რომელიმე გადაწყვეტილება იუსტიციის უმაღლესი საბჭოში, რომელსაც არ დაეთანხმეთ და მიიჩნიათ, რომ არასწორია. ან უსამართლო, ან წინააღმდეგობრივია. არ ვიცი, ვერ გავიხსენებათ. კარგით. თქვენ თუ დაგჭათ, თუ ფიქრობთ, რომ სასამართლო სისტემაში იყვნენ მოსამართლეები, რომლებმაც ვეღარ გააგრძელეს სამოსამართლეო პრაქტიკა, იმიტომ რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მათ დანიშვნაზე უთხრა უარი, თქვენ დიდი ხანია მუშაობთ სასამართლო სისტემაში და იცნობთ თქვენ კოლეგებს, ბუნებრივია. თუ დაგჭათ რომელიმეზე განცდა, რომ ისინი ისახურებდნენ სასამართლო სისტემაში მუშაობის გაგრძელებას და მათი არ დანიშვნით მართლმსაჯულებას დააკლდა გარკვეული რესურსი. ასეთი თუ გახსენდება. ხო, ჩემს ყველა კოლეგას ძველს მოქმედს, ყველას პატივს ვცემ, ნამდვილად უდასტურებ ჩემ უდიდეს პატივისცემას და ის რომ ერთჯერზე არ ხდება დანიშვნა, არ ნიშნავს იმას, რომ იუსტიციის საბჭოს მხრიდან არ ხდება ამ მოსამართლეების დანიშვნა, ყოფილი მოსამართლეების. ანუ ფაქტიც იყო ისე, რომ შეიძლება ერთი კონკურსი, მეორე კონკურსი და შემდეგ მოხდა ამ ადამიანების დანიშვნა და ასე რომ თვლი რომ შეუძლიათ სცადოთ. ბუნებრივია, მათ ეს უფლება აქვთ, მაგრამ იმ მოცემულობით რაც დღეს არის, ვინც იცით რომ აღარ არის სასამართლო სისტემაში და სასამართლო სისტემის მიღმა დარჩა 2013 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც უკვე ახალი რეგულაციები შევიდა საერთო სასამართლოების შესახებ კანონში, ასეთი ვინმე ყოფილი მოსამართლე თუ გახსენდებათ, რომ კარგი იქნებოდა თუ ის იქნებოდა სასამართლო სისტემაში. კი. არიან ასეთები. მადლობა. ეხლა რაც შეეხება ზეგავლენის მოხდენა, თუ იცნობთ ადამიანს, რომელზედაც არანაირი ზეგავლენის მოხდენა არ შეუძლია არავის. რა სახის ზეგავლენას გულისხმობთ? მოსამართლეზე გულისხმობთ? ადამიანზე ზოგადად. ადამიანზე? ეხლა გააჩნია თუ ელექტროიმით გამოიყენებთ და ფსიქოლოგიური ზეწოლის და რაღაცა. არა, მე არ გულისხმობ იძულების და არაკანონიერი ზეგავლენას. უბრალოდ ზეგავლენა საერთოდ მის ცხოვრებაზე, განვითარებაზე, აზრებზე, ზეგავლენას რა თქმა უნდა ახდენს გარკვეული ფაქტორები, გასაგებია რასაც გულისხმობთ. იგივე სოციუმი შეიძლება იყოს, რელიგია შეიძლება იყოს, კულტურა შეიძლება იყოს, ოჯახი შეიძლება იყოს, მეგობრები და ასე შემდეგ. კი ბატონო. კი ბატონო. მადლობა. ნამდვილად სწორი პასუხია. ნუ ადამიანებზე, მათ შორის მოსამართლეებზეც არის ფაქტორები, რომლებიც ახდენენ გავლენას. ღირებულებები, ფასეულობები, რაც არის ჩვენი ცხოვრების ახდენს გავლენას. ამას გულისხმობ. თქვენც, რა თქმა უნდა, ხართ იმ კატეგორიის ადამიანებს შორის, რომლებზეც ახდენენ გავლენას, ხო, ეს გარემო ფაქტორები, რაზეც ახლა ვისაუბრეთ, ეს შეიძლება იყოს ნათესავები, ოჯახი, მეგობრები, წრე და ასე შემდეგ, ხო? აქ გავყოფთი ჩემს სამოსამართლეო საქმიანობას და ჩემ პირად ცხოვრებას და მე ვთვლი, რომ რა თქმა უნდა არის რაღაც გარკვეული ღირებულებები, ფასეულობები ჩემ ცხოვრებაში, რომელიც რა თქმა უნდა იმოქმედებს ჩემს გადაწყვეტილებაზე, ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებაში და არა სამოსამართლეო საქმიანობაში. მე სამოსამართლეო საქმიანობაში არანაირი ასეთი მსგავსი იმით არ ვხემძღვანელობ არც ოჯახის ზეგავლენით, არც ნათესავის ზეგავლენით, არც მეზობლის და არც არავის. ამას გავყოფთი. მადლობა. თუმცა შეიძლება, რა თქმა უნდა, ამ ლოგიკაში რო გავყვეთ, შეიძლება ისეთ მნიშვნელოვანი წიგნი, ნაშრომი, საინტერესო მოსაზრება და იდეა წაიკითხო ადამიანმა, რომ ამან გავლენაც იქონიოს პროფესიულ გადაწყვეტილებებზე, ან სამოსამართლეო პრაქტიკაზე. ეს ბუნებრივია და ასეც ხდება, რომ განვითარების შესაბამისად, როდესაც თეორიაში რაღაც დამატებითი არგუმენტაცია არის, რითაც განავითარებს შენ სამოსამართლეო საქმიანობას, ბუნებრივია მოყვება სამოსამართლეო საქმეს. კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება შინაგან წმენაზე, წმენასთან და ჩამოყალიბებასთან დაკავშირებულ საკითხებზე მინდა გკითხოთ რამდენიმე. ეს უკვე უფრო პროფესიული, ასე ვთქვათ, საკითხია დაკავშირებული შინაგანი წმენის ჩამოყალიბებასთან. რა ფაქტორები მოქმედებს თქვენ შემთხვევაში? შინაგანი წმენის ჩამოყალიბებასთან, ეს არის ობიექტური, ფაქტობრივი, სიტუაციური, თუნდაც რაიმე მეცნიერული ანალიზი ან რაიმე გავლენა, რაც აყალიბებს თქვენ შინაგან რწმენას,
კონკრეტულ საქმეზე მაგალითად ან რა მოქმედებს თქვენი შინაგანი რწმენის ჩამოყალიბებას, რა ფაქტორები? შინაგანი რწმენა გარდა იმისა, რაც მტკიცებულებები გიდებთ მშრალად საქმეში, ამას გულისხმობ. მოგეხსენებათ, ზუსტად მტკიცებულებებს უკავშირდება შინაგანი რწმენის ჩამოყალიბება მოსამართლის და აქ პროცესის მიმდინარეობის დროს მნიშვნელობა აქვს თვითონ მხარის აღზნა-განმარტებას, მოწმის ჩვენების მოსმენას, ანუ როდესაც თვალებში უყურებ მხარეს, მოწმეს, მოსარჩელის, მოპასუხეს, გარკვეული შინაგანი რწმენა ამ შემთხვევაში გექმნება მოსამართლეს და ეს არის ფაქტორები, რითაც გიყალიბდება გარკვეული შინაგანი რწმენა და შემდეგ უკვე მტკიცებულებებთან ერთობლიობაში იღებ გადაწყვეტილებას. თქვენ როცა მოგიწევთ უზენაეს სასამართლოში თქვენი დაწინაურების შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში ალბათ ზეპირი მოსმენის გარეშე საქმეების განხილვას და მხარეებს თვალებში ვერ ჩახედავთ და ასე ვთქვათ, ვერ შეიგრძნობთ იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც არის მხარე ან ბრალდებული ან ადმინისტრაციულ თუ სამოქალაქო სამართალწარმოებაში მოსარჩელი მოპასუხე. მაშინ როგორი მოქმედებს? უზენაეს სასამართლო ამოწმებს სამართლებრივ მხარეს და არა ფაქტობრივ გარემოებებს საქმის. აქედან გამომდინარე, თუ საჭიროდ ჩავთვლი, რომ საქმის ვითარებიდან გამომდინარე საჭიროა სხდომის ჩატარება? რა თქმა უნდა, ჩაატარებთ. დიახ. ანუ ის პრაქტიკა, რომ უმეტეს შემთხვევაში ძველად ასე იყო ყოველ შემთხვევაში უახლოეს წარსულში, რომ უზენაეს სასამართლო ნამდვილად არ ატარებდა ზეპირ მოსმენებს და ადვოკატებს დავიწყებულიც ჰქონდა ხშირად უზენაეს სასამართლოს შენობა, თქვენ ამ პრაქტიკას არ გააგრძელებთ. მე ხაც მაქ აპელაციაში საქმეები, რომელიც შემიძლია ზეპირი მოსმენის გარეშე განვიხილო, თუმცა ვთვლის საქმის ვითარებიდან გამომდინარე, მიუხედავად ამისა, მე მაინც ვნიშნავს ხტომას ხოლმე თუ ჩავთვლი, რომ ჭირდება მხარეების მოსმენა. შემდეგი კითხვა შეეხება თვითონ მოსამართლეო თვითმმართველობას. თუ არ მეშლება, თითქმის ნახევარი ჩვენი სამოსამართლეო კორპუსის არის ქალი მოსამართლე. დიახ. თუ მეტი არა, ხო? გიდასტურებთ. მეტი. მეტიც. უმრავლესობა, ესე იგი, ქალი მოსამართლეა. მაშინ როცა სასამართლოს თავმჯდომარეების აბსოლუტური უმრავლესობა, მე მგონი ერთი გამონაკლისია, მარტო, ასე ვთქვათ, მხოლოდ ორი გამონაკლისი? დიახ, ორი გამონაკლისის გარდა არიან მამაკაცები, მოსამართლეები. რითი ხსნით თქვენ ამ დისბალანსს, ასე ვთქვათ, მაშინ როცა კორპუსის უმეტესობა ქალია, ერთი ეს მაინტერესებს და ასევე მინდა კითხოთ, ეხლა ხან შექმნით, როგორც მე ვიცი, ქალმოსამართლეთა ასოციაცია, რამდენად შეეცდება ეს ორგანიზაცია, რა მიზნები აქვს, მოკლედ ეს გითხარით და რამდენად შეეძლება ამ ორგანიზაციას, რომ გააძლიეროს სასამართლო თვითმმართველობაში ქალი მოსამართლეების ხმა და მათი მოქმედება. ზუსტად მიზანი გახავთ ეს, რომ უფრო მეტად ისმოდეს ქალი მოსამართლეების ხმა მარსაჯულების სისტემაში და ის გენდერული დისბალანსი ნამდვილად პირიქით გვაქვს, მე მგონი უმრავლესობაში ჩვენ ვართ და პრობლემა რაც არის, ეს არის ადმინისტრაციულ პოზიციებზე ქალი მოსამართლეების ნაკლებობა და ჩვენ ვაპირებთ ამ კუთხით ვიმუშაოთ. გარდა ამისა, სხვა გარკვეული გეგმებიც გვაქვს ამის გარდა მარსაჯულების, როგორც მარსაჯულების შიგნით, ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობის კუთხით. რაც შეეხება მიზეზს, რატო არის ასე? ძირითად შემთხვევებში ხა რო კითხოთ ქალმოსამართლეებს, თვითონ აქვთ ნაკლებად სურვილი, რომ იყვნენ ადმინისტრაციულ პოზიციებზე. ეს არის მიზეზი ძირითადად, ანუ სურვილი არ არის ქალბატონებში, რომ იყვნენ ადმინისტრაციულ პოზიციებზე. რითი შეიძლება ეს იყოს განპირობებული, რადგანაც ქალი მოსამართლე ბრძანდებით, ამიტომ გეკითხებით ამას. ალბათ რომ ქალს უფრო დამატებითი ფუნქციები აქვს კიდევ, ოჯახი, შვილები და ასე შემდეგ, ანუ დატვირთვა. მე პირადად მირჩევნია სამოსამართლეო საქმიანობა განვახორციელო, რაც სიამოვნებას მანიჭებს, ვიდრე ადმინისტრაციული ფუნქციები განვახორციელო. მამაკაცებსაც ხო ყავთ ოჯახი, შვილები? ეხლა მოგეხსენებათ, თანაბარის არ არის დატვირთვა ამ შემთხვევაში. როგორ შეაფასებდით ადვოკატის როლს თქვენს პრაქტიკაში, თქვენ ადმინისტრაციულ სამართალწარმოებაში გაქვთ კარიერა, აქ საკითხი შეეხო
ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსს. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია, რომ პირველ ინსტანციაშიც მხარე წარმოდგენილი იყოს ადვოკატი, თქვენი აზრით, დღეს იცით, რომ ეს მოთხოვნა არ არსებობს და მხოლოდ აპელაციისა და კასაციის ინსტანციაშია სავალდებულო ადვოკატის მონაწილეობა, თუ წარმომადგენელი მონაწილეობს საერთოდ საქმეში. ერთი ეს კითხვა გვაინტერესებს და რამდენად ეუწყობს ეს ხარისხიან მართლმსაჯულებას და ზოგადად სამართლიანობას, სამართლიან პროცესს ხელს, რომ ადვოკატი მონაწილეობდეს პირველ ინსტანციაში, ერთი და რამდენად პრობლემურად ხედავთ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ადვოკატის ფაქტობრივად მონაწილეობის გარეშე, ადვოკატის მონაწილეობის გარეშე ხშირ შემთხვევაში საქმის წარმართვას, რამდენად დაცვის უფლების შელახვაა ესა და კონსტიტუციური უფლების შელახვაა ადამიანის, ოდესაც ბევრი მიზეზის გამო, ჩქარი პროცედურის გამო და ასე შემდეგ ის ვერ ახერხებს ადვოკატით იყოს წარმოდგენილი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა საქმეებს. დავიწყებ ბოლოდან სამართალდარღვევათა საქმეებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ ჩვენ გვაქვს გარკვეული კატეგორიის საქმეები, სადაც სავალდებულოა ადვოკატის მონაწილეობა. მე ვიზიარებ თქვენ პოზიციას, რომ შესაძლოა ეს კატეგორიის საქმეები ხა ყველა სამართალდარღვევა არა, მაგრამ შეიძლება რაღაც სიმძიმის მიხედვით იყოს საჭიროება, რომ იყოს საქმეში ადვოკატი სავალდებულო სახით. მაგრამ როდესაც ჩვენ ვიხილავთ ამ სამართალდარღვევებს ვიხილავდით და დღეს რო იხილავენ ჩემი კოლეგები, ანუ რა თქმა უნდა მხარეს ვეუბნებით, სურს თუ არა მან წარმოადგინოს ადვოკატი. ეს შეთავაზების სახით მე თანახმავარ ვიზიარებ პოზიციას, რომ კარგი იქნება თუ იქნება წარმოდგენილი ადვოკატით სამართალდარღვევის საქმის განხილვის დროს. რაც შეეხება ზოგადად პირველ ინსტანციაში წარმომადგენელი, როდესაც შეუძლია წარმომადგენლობითი უფლებამოსილება განახორციელოს ყველა პირმა, არა იურისტმა, ეს ვთვლი, რომ ჩვენთვისაც არ არის კომფორტული. ჩვენთვის უფრო კომფორტულია მოსამართლისთვის, თუ იქნება მხარე წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, იურისტით. ჩვენ კომუნიკაცია მე უჭირს მოსამართლეს, მხარე ვერ იგებს და რთულდება პროცესის მიმდინარეობა. აქედან გამომდინარე, ეს პოზიციაც მისაღებია ჩემთვის, რომ პირველ ინსტანციაშიც წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელების ის გქონდეს იურისტ, თუმცა მეორე პრობლემა დგას აქ, ანუ როდესაც მოქალაქეს ფინანსური საკითხი დგას, როდესაც შეუძლია მისი ოჯახის წევრი იყოს მისი წარმომადგენელი, მაგრამ აქ საუბარია რამდენად მაღალი სტანდარტით ხდება მისი უფლების დაცვა ამ ფორმით და მისი ინტერესიდან გამომდინარე ვთვლი, რომ უფრო სწორი იქნება თუ იქნება იურისტით წარმოდგენილი. მადლობა. ადმინისტრაციულ პატიმრობებზე მინდა გკითხოთ, თქვენ გახსოვთ პერიოდი, როდესაც უახლოეს წარსულში ადმინისტრაციული პატიმრობის ვადა თითქმის 90 დღემდე იყო, თუ არ მეშლება, გაზრდილი და იხილებოდა მრავალი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმე მსგავს პირობებში და ადამიანები ადმინისტრაციულ სახდელად იღებდნენ ძალიან, ჩემი აზრით, მაღალ სასჯელს, რაც არის 90 დღიანი პატიმრობა, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მრავალი დანაშაულის შემადგენლობა, რომელიც საერთოდ არ ითვალისწინებს საპატიმრო სასჯელის ღონისძიებას და ჯარიმას ითვალისწინებს მაგალითად, მაშინ როცა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებში საკმაოდ მაღალი იყო ეს სახდელის ადმინისტრაციული პატიმრობის ვადა. ეს მე შემცირდა, კარგად მოგეხსენებათ. რამდენად სამართლიანი იყო და სამართლიანია ასეთი ტიპის ქმედებები იყო საერთოდ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევების კოდექსში ან და ადმინისტრაციული წესით, რომელსაც თავის სტანდარტებია მოგეხსენებათ და შეჯიბრებითობის პრინციპი, ან ის პრინციპის მაღალი სტანდარტები, რომელიც არის სისხლის სამართალდარღვევაში ნაკლებად გამოიყენება. ამ პირობებში ესეთი საქმეები განიხილებოდეს ადმინისტრაციული წესით. და ხო არ უნდა იყოს ესეთი ტიპის საქმეები, რომლებსაც ასეთი მაღალი სახდელი, სასჯელი შეიძლება მოსდევდეს იყოს სისხლის სამართლის წარმოების საგანი.
ნამდვილად ეს იყო ზედმეტად მკაცრი სახთელები, დღეს შემცირდა ეს საპატიმრო ვადები, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიზიარებთ, მე და ჩემი კოლეგები იმ პოზიციაზე ვართ, რომ ეს პროექტი არსებობდა, რომ ეს ყველა ის მუხლი, რომელიც ითვალისწინებს ადმინისტრაციულ პატიმრობას, გადავიდეს სისხლის სამართლის წარმოებაში და არ იყოს ეს მუხლები საერთოდ სამართალდარღვევათა კოდექსში. ანუ ჩვენ ვემხრობით ამ პოზიციას და ერთსულოვანი ვართ ამაში. მადლობა. რამდენიმე შეკითხვაც. თქვენ გახსოვთ იყო უამრავი კრიტიკა უახლოეს წარსულში მართლმსაჯულების სისტემის მიმართ, ბუნებრივია ეს ყველაფერი პირველ რიგში მოსამართლეებს შეეხებოდათ, ინდივიდუალურ მოსამართლეებზე აისახებოდა. მე აქვე ვიტყვი, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არაერთხელ მირთქვამს, რომ ჩვენ სისტემაში გვყავდა და გვყავს არაერთი ღირსეული და კვალიფიციური მოსამართლე, თუმცა ეს კრიტიკა გარკვეულ ობიექტურ საფუძვლებს ემყარებოდა, ის კრიტიკა, რაც არსებობდა სასამართლო ხელისუფლების მიმართ. თქვენ ალბათ ისიც გემახსოვრებათ, რომ იყო მცდელობა იურიდიულ პროფესიულ წრეებში, ამაზე მიდიოდა დისკუსია, რომ შექმნილი იყო გარკვეული ხარვეზების დამდგენი მართლმსაჯულების ხარვეზების შეცდომების ან უკანონო განაჩენების გადაწყვეტილებების გადასინჯვის თვალსაზრისით სპეციალური კომისია. გახსოვთ ხომ ეს? თქვენი აზრით მისი შექმნა და იმ სტანდარტების დაცვა, რომ თვითონ ეს სასამართლო ფარგლებში ყოფილიყო გადასინჯული ის საქმეები და თავად სასამართლო სისტემას ეთქვა თუ შეეფასებინა თუ რასთან მქონდა საქმე და ამის მერე მომხდარი იყო გასწორება, ესე ვთქვათ, სამართლის, რაც დაუშვა მართლმსაჯულებამ შეცდომა, ამიტომ მიგაჩნიათ, რომ ეს იყო კარგი იდეა და შეეძლო ამას ნდობა აღედგინა მართლმსაჯულებისადმი საზოგადოებაში. მე არ მემხრობოდი ამ იდეას, ბატონ დავით, რაც შეეხება თვითონ გადასინჯვა საქმეების, მოგეხსენება დღესაც ძველ საქმეებთან მიმართებით გარკვეული მექანიზმები, ახლა აღმოჩენილი გარემოებიდან გამომდინარე არის, რომ გადაისინჯოს ეს საქმეები. მე ვთვლი, რომ ესეთი სახის კომისიის შექმნა პირიქით უფრო დამაზიანებელი იქნებოდა სასამართლო სისტემისთვის, ვიდრე მისი ნდობის აღდგენის რაღაცა ხელშემწყო. კეთილი. თქვენ უკვე მრავალი წლის მოსამართლე ხართ და უფრო მეტი წელი კიდე სასამართლო სისტემაში საქმიანობდით სხვადასხვა პოზიციებზე. ან თქვენ არ დაგიწყიათ კარიერა პირდაპირ, ასე ვთქვათ, მოსამართლეობიდან, ეს ვიცით და იყავით ჯერ კიდე სტომის თანაშემწე იყავით და ასე შემდეგ. სასამართლო სისტემას კარგად იცნობთ და ადვოკატთა კორპუსთან გქონდათ ყოველდღიური შეხება და გაქვთ ყოველდღიური შეხება. სასამართლო სისტემის ზოგიერთი წარმომადგენელმა შეაფასა ადვოკატთა ასოციაციას შემდეგი სიტყვებით. მაგალითად, რომ ადვოკატთა ასოციაციის ამჟამინდელი ხელმძღვანელობა ჩვენზეა საუბარი, რომ ახორციელებს ფართომასშტაბიან შეტევას სასამართლოზე და იყენებს ყველა დაუშვებელ და ვინძურ ხერხს და მეთოდს ამისათვის. თქვენ რას ფიქრობთ? ადვოკატთა ასოციაცია ახორციელებს დღეს სასამართლო სისტემაზე რაიმე შეტევას? და მისი ხელმძღვანელობა? ანუ ჩემი თქვენი სუბიექტური, თქვენ კოლეგის შეფასებას არ გთხოვთ, თქვენი სუბიექტური აზრი გვაინტერესებს. თქვენ ფიქრობთ, რომ ადვოკატთა ასოციაციად მისი ხელმძღვანელობა ახორციელებს ამ შეტევას მართლმსაჯულების სისტემაზე თუ არა? გულწრფელი ვიქნებით ბატონო დავით და გეტყვით, რომ მოგეხსენებათ რამხელა როლი გაქვთ მართლმსაჯულების განხორციელების პროცესში. ანუ ორმაგია თქვენი როლი. ერთი ის, როგორც ადვოკატი წარმოადგენთ მხარეს სასამართლო პროცესზე და მეორე მხრივ თქვენი პასუხისმგებლობა და ვალდებულება ეს არის შეუწყოთ ხელი ნდობის გამტკიცებას მართლმსაჯულების, ხო? ეს არის თქვენი ვალდებულება პირდაპირ. და მე ჩვენი ვალდებულება კლიენტის ინტერესების დაცვა უპირველეს ყოვლისა. ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, რომ თქვენ ხართ ვალდებული ხელი შეუწყოთ მართლმსაჯულების ნდობის ამაღლებას. და რაც შეეხება ესეთი განცხადებები, უმჯობესი ხომ არ იქნება შემოთავაზება, რომ თქვენ თუ რამე ხედავთ რაიმე ხარვეს, დავჯდეთ ერთად, ვისაუბროთ. მე მგონი ამაში პრობლემა არაფერი არ არის და ესე გადავწყვიტო და საჯარო სივრციდან ვისაუბროთ ერთმანეთს.
ეს უფრო ხომ არ წაადგება სასამართლოს დობას. საქმეც ამაშია, რომ საჯარო სივრციდან გვესაუბრებიან ზოგიერთი წარმომადგენელი სასამართლო სისტემის და მე ჩემი კითხვა ამაში მდგომარეობდა. რა თქმა უნდა, კარგია, ჩვენ ყოველთვის ვადავართ იურიდიული პროფესიის წარმომადგენლები, იგივე მოსამართლეები, ადვოკატები, პროკურორები, არაერთი ფორმატი გვაქვს ჩვენ ურთიერთობის და ეს იყო და გაგრძელდება. ყველაზე რთულ წლებშიდაც კი არსებობდა ეს ფორმატი და ამას ბუნებრივია გავაგრძელებთ, მაგრამ მე უბრალოდ მაინტერესებდა თქვენი ადამიანური პოზიცია, რომ ადვოკატთა ასოციაცია და მისი დღევანდელი ხელმძღვანელობა ახორციელებს თუ არა ფართომასშტაბიან შეტევას სასამართლოს. ამას ეს ასე ფიქრობთ? ამას არ ვიცნობ ამ იმას, არ მახსოვს უბრალოდ ტექსტი. თავის დროზე გავეცანი, მაგრამ ზუსტად ვერ გიდაგისწრებ არ ვიცი. რომ ახორციელებს ადვოკატთა ასოციაცია ფართომასშტაბიან შეტევას თუ არა? შეიძლება რაღაცები არ მომწონდეს, მაგრამ ამას არ ვადასტურებ. მადლობა. ეთილი, მადლობა.